Ქრონიკა პირველ რიგში მინდა კითხოთ ძირითადად რა ტიპის პუბლიკაციებზე მუშაობს მიგრანტი და რა ტიპის საიტია ჩვენ. აი ნახეთ ახლა ვიდეოს სკრინი და დაახლოებით ხვდებით, თუმცა რამდენად ხშირად უფრო დეტალურად რა გვიხსნით მიგრანტები და რამდენად არიან ისინი ჩართული, რამდენად იცნობენ ამ საიტს. მესმის, ვეცდები რომ ბოლომდე მოგაწოდოთ ინფორმაცია. მოგესალმებით პირველ რიგში და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მე გახლავართ არასამთავრობო ორგანიზაცია სიდას წარმომადგენელი, რომელიც ასე ვთქვათ ოპერირებს ამ ვებგვერდს მიგრანტჯის. თავად ვებგვერდი შეიქმნა 2013 წლიდან განხორციელებული პროექტის ინდივიდუალური დახმარება ქართულ მიგრანტებს ფარგლებში, რომელიც დაფინანსდა ევროკავშირის მიერ. მოკლედ შევეხები ამ პროექტის ფარგლებში განხორციელებულ სხვა ღონისძიებებს, რომლებიც უზმოს დაყოფადაც პირველ რიგში შევქმნით ეს საიტიც. ეს პროექტი ითვალისწინებდა ქართველი ემიგრანტების დახმარებას, უპირატესად ორიენტირებული იყო თურქეთსა და საბერძნეთში მოხდება არადოკუმენტირებული ქართველი ემიგრანტების დახმარებაზე. ამავდროულად წარმოვიდა საინფორმაციო კამპანიაც როგორც არადოკუმენტირებული მიგრაციის საფრთხეებზე, ისე ვიზა ლიბერალიზაციის საკითხებზე. ამ პროექტის დასრულების შემდეგ, უბრალოდ ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნა მიგრანტჯი ვებგვერდი, რომელშიც მაქსიმალურად ეცადეთ, რომ თავი მოგვეყარა ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ინფორმაციისთვის და დოკუმენტებისთვის. თავად სიდა არასამთავრობო ორგანიზაცია სიდა ახორციელებდა და სხვადასხვა ბიულეტენებისა თუ პუბლიკაციების შექმნას პარტნიორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობით და მაქსიმალურად ეცადეთ, რომ ქრონიკა საინტერესოა დეტალებშიც რომ ვისაუბროთ საიტის შესახებ. მიგრანტჯი, როგორც ვიცით, საბერძნეთში და თურქეთში აქტიურად არის მოხმარების საგანი, მაგრამ სხვა ქვეყნების დაფარვის ზონაზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვიცით საკმაოდ ბევრი ქვეყანა არსებობს ისეთი, სადაც ქართველი მიგრანტები ცხოვრობენ, ასე რომ როგორ გითხრათ, სად ვრცელდება და დაფარვის არეალზეც რომ ვისაუბროთ. ნიუ, ამდენს რაც საკურველია ამ დროისთვის ვებგვერდი არის ეს და ხდება ინტერნეტის მეშვეობით ამ ვებგვერდზე შესვლა და ინფორმაციის მიღება. თავად ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ზოგადი იყოს, რამდენადაც 2016 წლამდე განხორციელებული პროექტი ძირითადად ეხებოდა თურქეთსა და საბერძნეთში მცხოვრებ ქართველი მიგრანტების დახმარებასა და ინფორმირებას. საქმეში გამომდინარე ინფორმაციულად მეტნაკლებად უბრალოდ უფრო მეტად მიმართული იყო სწორედ ამ ქვეყნების მიგრაციის პოლიტიკასა და სახელმწიფოს კანონმდებლობასთან დაკავშირებით. ხოლო 2017 წლის 1 იანვრიდან ამ საიტის ოპერირება უკვე გადაიბარა ასე ვთქვათ სხვა პროექტმა, რომელსაც ფინანსებს ღია საზოგადოების ფონდი და განმახორციელებელი კვლავაც არის სიდა. ჩვენ მოცემულ შემთხვევაში უკვე ამ პროექტის ფარგლებში ვცდილობთ რომ დავფაროთ მთელი ევროკავშირისა და შენგენის ზონა და ასევე რუსეთის ფედერაციაში მცხოვრებ ქართველ ემიგრანტებს დავეხმაროთ. პრინციპში ჩვენ კონსულტირებისა და ადვოკატირების პროცედურები არ შეცვლა და ეს სერვისები კვლავაც ასე ვთქვათ მიეწოდება იმ საზოგადოებას, რომლებიც ცხოვრობენ ემიგრაციაში ამ ზემოთხსენებულ ქვეყნებში. ჩვენ ვცდილობთ რომ ის ინფორმაციული ბაზა რომელიც ვებგვერდზე არის ატვირთული, რასახის რა ტიპის ინფორმაცია შეუძლია მიგრანტს რომ მიიღოს და რა ტიპის დახმარება შეგვიძლია რომ გაუწიოთ, ძალიან მოკლედ, ცოტა დრო გვაქვს და გვინდა რომ ყველაფერი მოვასწროთ. მოგახსენებთ, ძირითადად ანუ ჩვენ რა თქმა უნდა ასე ვთქვათ ემპირიულად ამოდივართ ხოლმე, როდესაც რაიმე კონსულტაციას ზოგად ფორმულირებას წერთ ვებგვერდზე, აქედან გამომდინარე პრაქტიკაში რაც შეგვხვედრია და უშუალოდ შემთხვევები იმებზე ხშირად დასმული კითხვების გრაფა არსებობს ვებგვერდზე და აქ არის საკმაოდ დეტალურად ჩამოთვლილი ინფორმაცია თუ კონკრეტულ შემთხვევაში რა და როგორ უნდა მოიპოვოს მიგრანტმა. ამავდროულად მუშაობს მუდმივად ცხელი ხაზი Skype-ის, ჩვენ ასევე გუნდის იმეილები და სხვადასხვა სატელეფონო თუ სხვა საკომუნიკაციო საშუალებები, რომელთა მეშვეობითაც შეუძლია ემიგრანტს რომ დაგვიკავშირდეს. ჩვენ ასევე შევქმნით Facebook-ი, რომელიც აქტიურად გამოიყენება და Facebook-ში არის ასევე დახურული ჯგუფი, რომელშიც ჩვენი პარტნიორებიც არიან გაწევრიანებულები და მეტნაკლებად ვცდილობთ დავუშვათ თუ ჩვენ უშუალოდ არ შეგვიძლია რაიმე უფრო მეტი დახმარების გაწევა კონკრეტულ ემიგრანტისთვის კონკრეტულ შემთხვევაში, გადავამისამართოთ და დავაკავშიროთ. ქრონიკა საინტერესოა, ძირითადად რა მიზნით მოგმართავენ ემიგრანტები? არის ძირითადი მათი პრობლემა საზღვარგარეთ? სტატისტიკა საკმაოდ ვრცელი გვაქვს 2016 წელს დასრულებულ პროექტთან დაკავშირებით. ამ შემთხვევაში იყო როგორც წესი არალეგალურად დარჩენის შემდეგ
პრობლემები, თუ როგორ მოეპოვებინათ და უშოთ ცხოვრების ბინადრობის შემდგომინებართვა, ასევე საზღვრის იქით ყოფნისას როგორ მოეხერხებინათ საქართველოში სხვადასხვა ქონების რეგისტრაცია, განეახლებინათ სხვადასხვა დოკუმენტაცია და სხვადასხვა ასე ვთქვათ სამართლებრივ საკითხებში წარმომადგენლობასაც ითხოვდნენ ხშირ შემთხვევაში. დღეის მდგომარეობით ჩვენ რამდენიმე კონსულტაცია უკვე გაუწიეთ რუსეთში მცხოვრებ ქართველებსაც და ზოგიერთ ერთ შემთხვევაში იყო ასეთი საქმე, როდესაც ემიგრანტს არ ჰქონდა მოწესრიგებული საბუთები, საქართველოში დაბადებული გახლდათ, მაგრამ რაღაც გაურკვევლობები იყო მის საინტერესოა, რამდენად ჭიდროდ თანამშრომლობს საიტი დიპლომატიურ კორპუსთან, ანუ საელჩოებთან და ასე შემდეგ. ჩვენ საელჩოებთან უშუალო კავშირი არ გვაქვს, თუ კონკრეტულ საკითხებს შარევა არ დაგჭირდა და მათი დახმარება უშუალო, ჩვენ მუდმივად გვაქვს პარტნიორულ ურთიერთობაში მიმყოფებით საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურებთან, მათ შორის საქართველოს საგარეო. თუმცა ერთგვარი მედიატორი შეიძლება გახდეთ, თქვათ, მიგრანტსა და საკონსულოს შორის ამ შემთხვევაში, თუ არა? რა საკითხი? გასაკვირველია, ჩვენ საქართველოს საკონსულოებში ვცდილობთ მაქსიმალურად რომ დავარიგოთ ჩვენი პროექტების შესახებ ინფორმაცია, გავავრცელოთ და ვთხოვოთ მათაც რომ მიაწოდონ საკუთარ მათთვის, ასე ვთქვათ, ისეთ მიგრანტებს რომლებიც მათ მიმართავენ დახმარებისთვის. ასევე ჩვენ ვართ სხვადასხვა საერთაშორისო ქსელში გაწევრიანებულები, როგორც ერთი ასეთი არის პიკუმი, რომელიც არადოკუმენტირებული მიგრანტების დახმარებას ხელს უწყობს მთელი ევროპის მასშტაბით. აერთიანებს 100-ზე მეტ ორგანიზაციას და წელს სიდას ერგო პატივი გაწევრიანებული ყო ამ ორგანიზაციაში, რომელმაც გაგვიმყარა კავშირები და მათ შორის დაგვეხმარა, რომ უფრო მარტივად მიგვეღწია იმიგრანტებისათვის, რომლებიც საჭიროებენ დახმარებას. ასაგებია, თონია, ბოლოს მინდა გთხოვოთ, ხელი ხაზის ნომერის გამოვაცხადოთ, ვინც შეიძლება გვიყურებს ახლა საქართველოში ან ქვეყნის ფარგლებს გარეთ და მათთვის მეგონი კარგი ინფორმაცია იქნება, ვისაც არ აქვს თვითონა იგივე ინტერნეტთან. და მიდავოსულოთ საუბარში. კი ბატონო, Facebook მე სამივე ცხელ ხას ასე ვთქვათ მოგაგვანებთ. Facebook-ის გვერდი გამოიყენება ძალიან ხშირად და თქვენს მაყურებელს ვაცნობებ რომ ეს არის facebook.com/migrant-g გვერდი, რომელზეც შეგიძლიათ მოიწეროთ თქვენ და ითხოვოთ დახმარება. გახლავთ მობილური ტელეფონის ნომერი 595-31-94 და Skype migrant-g. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა თონი კავაშზე გვერთვებოდა Skype-ით და ჩვენ მადლობას ვეუბნებით და წარმატებებს ვუსურვებთ.